რა სარგებელი ეყოს კაცს უკე თუ სოფელი ყოველი შეიძინოს და რა არის სოფელი ყოველი შეიძინოს? მაქსიმალურად წარმატებული იყოს. აი მაქსიმალურად წარმატებული იყოს ამ სოფელში. ყველას ეს გვინდა, გვახარებს, საოცრება, აი მაქსიმალურად წარმატებული. და უფალი გეუბნება, ხო, კაია, წარმატებული, რატომაც არა. და უფალი კითხვას სვამს უბრალოდ. და რა სარგებელი ექნება კაცს თუ ამ სოფელს სულ შეიძენს და ოღონდ რის ფასად? სული თვისი იზღვიოს, ანუ სული დაიზარალოს. მანადიული სიცოცხლე ამ შემთხვევაში. ანუ რა მისცეს კაცმა ნაცვლად სულისა თვისისა? კი ბატონო, იყოს წარმატებული ამ ნიჭებსაც მე არ ვაძლევ, უფალი გეუბნება. მაგრამ რის ფასად შეიძლება ეს გაკეთდეს? შეიძლება ეს გაკეთდეს იმის ფასად, რომ ადამიანმა ქრისტე დაკარგოს, ადამიანი არ იყოს კონცენტრირებული ქრისტეზე. აი მე მშობელი ვარ. ბავშვი მოვიყვანე, მოუნათლე რაღაც, მინდა ნიჭიერი შვილი მყავს. მინდა რომ აი მოკლედ რა, მსოფლიო ვარსკვლავი გახდეს ყველაფერში. კი ბატონო, კარგია. მაგრამ ისე, რომ ქრისტეზე არ იყოს კონცენტრირებული, ეს არის აღზრდა ბავშვის? მე ახლა განათლების სისტემაზე ხო არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ ჩვენ როგორ ვზრდით ქრისტიანები საკუთარ შვილებს. რა გვახარებს უფრო მეტად ჩვენი შვილებისა? მათი რწმენა თუ მათი წარმატება? მათი სულიერი სწორი ხედვა თუ ფიზიკური ჯანმრთელობა? გესმით, რა გვახარებს უფრო მეტად?.